საქართველოში 23 საათია. ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. ხო და ქართული დემოკრატია სიკვდილის წინ დაიბარებს მაღალს და მის დამკაშებს და ეტყვის: შვილებო, მე უკვე უკვდები და ისრებთან დაკავშირებით რაღაც მინდა გთხოვოთ. კი ბატონო, გისმენთო, ეტყვიან მთავრობის წევრები. ხომ ხედავთ აღარაფერი მეშველება. სალი ფეხი უკვე სამარაში მაქვს და ახლა მაინც ამომაძრეთ სხეულიდან ეს თქვენი ისრები, თორემ დავიტანჯე დემოკრატიაო. ხო და სირთნეთის ოფისის წინ შალვა რამიშვილი და სხვა დემონსტრანტები ხმაურით ითხოვენ ტელეკომპანია მაესტროს სირთნის საკადელო ქსელში ჩართვას. ამ დროს გადმოიხედავს სირთნის უფროსი და იძახის: წადით აქედან, მოშორდით, ხო გითხარით, არარეიტინგულები ხართო. ხო ხედავთ, ეკა ბერიძის პირდაპირ საუბარს უყურებ გამეორები და თქვენი ხმაურის გამო ვასიკოს ამბებსაც ესიერად ვეღარ უყურეო. საღამო, შეგობისა თქვენს ტელეკუთებშია ყოველდღიური გადაცემა, ყოველდღიური აბები ვასიკო უდიშვილისგან და მე განაცემის სამყაროზე უკეთესი ვასიკო უდიშვილი გაახლავა. კოლოსალურზე კოლოსალური მოგება უნდა ვნახოთ უახლოეს მომავალში. ხუმრობა საქმე ხომ არ არის? სულ მალე თურმე ნავთობის ფასის მსგავსი ძვირი რაღაცები უნდა დავყიდოთ. საქართველოს სიმინდის ექსპორტში მეზობელი და ცენტრალური აზიის ქვეყნების მომარაგებისთვის ამერიკის შეერთებულ შტატებსა და არგენტინას ჩაანაცვლებს. სომხეთსა და აზერბაიჯანს ამ მარცვლოვან კულტურას უკვე საქართველო მიაწვდის. მსოფლიოში სიმინძე მოთხოვნა იზრდება. სიმინდის ექსპორტიორ ქვეყნებს შორის ამერიკა პირველია. ეს საიტი ამერიკის სიმინდის მწარმოებლებს ეკუთვნის. მათი კვლევებით მოთხოვნა მარცვლეულის ამ კულტურაზე წლების განმავლობაში მატულობს. მისი ფასი ნავთობის ფასთან ერთად იზრდება, რადგან სიმინდი ენერგიის ალტერნატიული წყაროების დასამზადებლად ჭირდებათ. Სიმინდი ეთანოლის მისაღებად გამოიყენება. ვიშ რა საამურია, როცა იცი, რომ მალე უმდიდრესი ქვეყნის შვილი იქნებ. სულ ერთი ხელის გაწდენაზეა ჩვენი ბედნიერი და მდიდარი მომავალი. ახლა მთავარია ჩვენი თავდაცვის მინისტრმა არ თქვას, რომ ჩვენი მეზობლები ფეკალურ სიმინდსაც იოლად მიირთვამენ, ხო? მაგრამ არა, ეგ ოცნება არასოდეს ასრულდება. თუმცა ახლა თავდაცვის მინისტრი თუ არა, პარლამენტის თავმჯდომარე ან გორის გამგებელი ან დამლაგებელი მაინც იყოს ასეთ რამეს, ხო? და ჩვენც იძულებული გავხდებით, რომ სიმინდის ჩვენი ყურძნის მსგავსად ისევ ჩვენს სამინისტროებს მივყიდოთ. აგერ სიმინდის სტაროებს შინაგან საქმეთა მინისტრი აიღებს. მოგეხსენებათ, ხშირად არის ხოლმე ესეთი სიტუაცია, როდესაც თქვათ, ძიმე ხელკეტით სემას არ მიმსახურებთ, მაგრამ სემის გარეშეც არ შეიძლება, ხო? და ჩვენი შინაგან საქმეთა სამინისტროც გაზაფხულის ლამაზ დღებში შედარებით მსუბუქი ტაროებით გვიბაყოდებს, ხო? ცოტა უდენ სიმინდს საპარლამენტო ოპოზიციაც წაიღებს და არჩევნების წინ ქართველ ერს საკენკად გადმოგვიყრის. აი, პრეზიდენტის ადმინისტრაცია ბლომად წაიღებს სიმინდს. მარტო იმიტომ კი არა, რომ ჩემს მაღალს მაინც და მაინც ქვეყნის გადარჩენა სურს, არამედ იმიტომ, რომ შემდეგ მაღლის ქვეშევდომებმა დაგვიბარონ და გვითხრან: მაღალი მხოლოდ და მხოლოდ ხმელ ჭაცია მთელი დღე და აბა სასწრაფო დიდი რაოდენობით ყველი მივაშველოთ, ხო? ცოტავდენ სიმინდს აიღებს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტიც. მაღალს კარგახანია, რაც ებრაელი ქათმების შემოტყუება უნდათ და ამ საქმეში ფაქტია, რომ სიმინდი დიდად გამოადგა. ყველაზე დიდი რაოდენობით კი ქართულ ხორბალს ისევ ბეთკრული იმედისა და რუსთავი ორის მაყურებელი, ესე იგი ქართველი გლეხკაცი დააგროვებს და დაელოდება იმ დროს, როცა აღარ ვეთქვით მეზობლებს ცუდ რაღაცეებს, როცა გათანაბრდება მსოფლიო ბაზარზე ბარელი ნავთობისა და აბგა სიმინდის ფასი და როცა ჩვენი ერისკენ სიმინდ დოლარები დაიწრება. აი ასე, ასე. საშელა სრულების სისტემაში ხელისუფლება სულ ახალ და ახალ სასიამოვნო სიახლეებს ნერგავს. მოკლედ, რაკეთილ შობილება, რა გული აქვს შენს მაღალს? ეგ გული დაგუპავს მაგას, ხო? მე ხო ვიცი. ინოვაცია, რომლის პრეცედენტიც მსოფლიოში არ არსებობს, საშელა სრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა სამინისტროში ამბობენ, რომ ვიდეო პაემანი პირველად საქართველოში დაინერგება. რეფორმის დასრულების შემდეგ კი პატიმრის ახლობლები დროსაც დაზოგავენ და ენერგიასაც. მათ პატიმართან დასაკავშირებლად ერთი ქალაქიდან მეორეში წასვლა აღარ მოუწევთ. რიგ შემთხვევებში ოჯახის წევრები ვერ ახერხებენ მგზავრობას და აქედან გამომდინარე მჯავრდებულები კუთვნილი პაემანითაც კი ვერ სარგებლობენ. რიგ შემთხვევებში ვიდეო პაემანი არის დამატებითი პაემნის საშუალება, დამატებით გრძელვადიანი პაემნისა და დამატებით უკვე არსებული პაემნისა. აი, ხმის მიცემის უფლება რომ გქონდეთ, დარწმუნებული ვარ, ყველა მაღალს მიცემს ხმას, ხო? მაგრამ მაღალი ესეთი სულგრძელია, უანგაროდ აკეთებს ამ ყველაფერს. ვიდეო პაემანი, ინტერნეტი, გულაობა, ტაშფანდური, ღვინო დუდუკი ქალები. რა მეტი რაღა პატივის სცენა პატიმრებს, მე ვერ გამიგია.
Magali, ise gaketil shobilda rom solariumis moqobasats apirebda turme sikheshi, magra utkhves ekha amkhela pupuneba gaapuchebs chvens zuipas patimrebs da deklassirebul elementebat aktsebso. Da martalia ekha eset, kho? Ase moxteba, ratkma. Pupuneba anebivrebs da rqnis adamians da misi khalkis mshromeli masisgan gauchoeba avtomaturat zalian chkara khteb. Განვიბრეული ადამიანი წესიერ გამარჯვებასაც აღარ ამბობს. ძმობას და ქართველობას სულ იბიწყებს და ამიტომაც ციხის ადმინისტრაცია მიიღო გადაწყვეტილება, რომ პატიმრები ბედნიერების პარალელურად ძველებურად სპორტულ რეჟიმზე გადაიყვანოს და კვლავ ძველებური ცემა ტყება აუტეხოს. ამასთან იგავარაკეთ შეახსენეს. თანამოძმენო, გათითოდ კაცებული მტერი ადვილად დაგვამარცხებს და თუ ერთ მუშტად შევიკრებით, ვერა ძალა ვერ მოგვერევაო. Ხო და მტერმა იულად რომ არ დაამარცხოს, სწორედ ამიტომ ცხოვრობს ერთ საგანში 60-მდე პატიმარი. ხშირად ისმის კითხვა, რა არის ბედნიერი? ბედნიერება სწორედაც რომ ქართული ციხია, თავისი კუნთ მაგარი ჯალათები და უგემრიელესი ბორშჩით. დამიჭირე, ბატონო პრეზიდენტო. დღესვე ვესვი უზენაესი სასამართლოს შენობას ლაყე კვერცხებს და დამიჭირე. დამიჭირე და ჩაკეტილში ჩავსი, ბნელში და სიცივეში. ეს ყველაფერი მხოლოდ იმიტომ მინდა რომ ბედნიერი ვიყო. ზვირფასო ტელემომზიდლებო, დადგა დრო რომ ჩემს დესპო და ავის მკეთებო ტელევიზიას ფარდა ავხადო და ბოლომდე გავაშიშვლო. დიახ, ეს მე ვარ მაესტროზე და სიმართლეზე შეყვარებული ვასიკო ოდიშვილი, მაგრამ ამჯერად სიმართლის სიყვარულმა გადაძალა და შედეგად მე და კომპანია სილფნეტი თითქმის ერთდროულად განუდეკით მაესტროს. მოკლედ რომ მოგახსენოთ, სილკნეტი მაესტროს ზეწოლასა და შანტაჟში ადანაშაულებს და შესაბამისად სილკტივის პროგრამაში ჩართვას არაპირებს. ამის შესახებ ყველაფერი მითქმა-მოთქმებით დაიწყო. შემდეგ სილკნეტის მხრიდან ოფიციალური სახეც მიეცა და დღეს ყველაფერი ბოლომდე გაშიშვლა. სილკნეტის ოფისთან აქცია უკვე 1 საათია მიმდინარეობს. ჟურნალისტი შალვა რამიშვილი ამ აქციას უკვე მეორე დაწერეთ, თუმცა ეს აქცია ახლა ბევრად უფრო მასშტაბურია, რადგან მას შეუერთეს სხვადასხვა პოლიტიკური პარტიები. ესენი არიან ლეიბორისტული პარტია, ქართული პარტია, ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობა და ყველა მათგანი მოითხოვს, რომ სილკნეტმა თავის ქსელში ჩართოს მაესტროს მაუწყებლობა. ამ მოთხოვნით დღეს 50,000-მდე ხელმოწერაც კი შეგროვდა. მე ველაპარაკე სილკნეტის საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელს ნინო დარასელს. პასუხი არის ძალიან მარტივი, კომპანია არ დაუშვებს ზეწოლის სახით მასთან საუბარს. შეკითხვები ის თუ ვის გულისხმობდნენ შანტაჟისტის როლში და რატომ არ თავენ, კვლავ პასუხგაუცემელი დარჩა, მათ არ აქვს პასუხი. აი ეგ არის. ჩვენ ვართ სადისტები, ქართული ვანდალიზმის დამფუძნებლები და ვერაგები. კიდევ რა თქვა იცით ჩვენს ქვეწოლირებულმა სილკნეტმა? რადა მაესტროს ჩართვას ვაპირებდით უკვეო, მაგრამ ჩვენზე ზეწოლა რომ მოახდინეს, გაგვაპარტახეს და მიწასთან გაგვასწორეს, ზუსტად მაგიტომ აღარ ჩავდეთო. ყოჩახ სილკნეთო, მიყვარს თქვენი სიამაყე. მართალია უნდა ჩაერთოთ ხო, დაახლოებით ერთი თვის წინ მოვიდნენ კიდეც, ხო? აი ეს კაბელი მოიტანეს და გვითხრეს, ეს ჩვენი კაბელია, რომლის მეორე ბოლოც ჩვენთანა. მოდი, ეს თქვენ გქონდეთ. წავალთ ახლა ჩვენ, ჩვენთან ტექნიკურ საკითხებს მოვაგვარეთ, მე დაგირეკავ და ეს კაბელი თქვენს გადაცემაში შეარჭეთ. ჩვენთან კავშირს მაგის მეშვეობით დაამყარებ და ჩვენ საკაბელო ტელევიზიაშიც ჩაერთვებით. მაგრამ რა? ვინ დაუნახა ამ ხელას სიკეთე ამ კეთილ სილკნეტს? თურმე ამდგარანეს ჩემი ტელევიზიის მესმეურნი და ამ შენი სილკტივისთვის კარგი ზეწოლებიც განუხორციელებიათ. თურმე უზეწოლიათ და უზეწოლიათ. სულ უმოწყალოდ და დაუნდობლად უზეწოლია ამ ხეც მაესტროს, ამ პატიოსან სილკნეტს. ხო და ეს ჩვენი ქვემწოლი და შერცხვენილი სილკნეტიც ადგა და თქვა: ფუ! ყველა ტელევიზია ერთნაირიაო და გაგვებუტა. აი მითხარით ახლა ეს ცხოველი მაესტრო ადამიანურ ორმებში როგორ მოვაქციო? ვერაფერს ვერ ვიზამ. თვალებში როგორ ხარ ჩავხედო სილკნეთს? სილკნეთზე რომ აღარაფერი თქვა, მისი გულისწორი, ესე იგი, მთავრობა რომ არის, აი მას რა გაუთხრა მე? იცით რა მაპატიეთ, ბიჭებო, თქვენ სილკნეთის შეურაცხყოფა კი ისა რომ ივაყენეთ და ისა უმოწყალოდ რომ ზეწოლეთ და ზეწოლეთო. ო. ასე იყო ეს ამბავი და დავრჩით ასე სილკნეთის საკაბელო სიხშირის გარეშე. აი რა ქნა ახლა მე? ეს კაბელიც დამჭა, ასე უპატრონოთ და გადაცემაში შეურჭობლად. არ და ყველაფერი გამზადებულია და მეორე ბოლო სილკნეთშია შეჭობილი. საწავიღო ახლა მე რა უყო ამ კაბელს? აი ესე მეჭიროს? რა სერგო? ვის აკადრებ შენ ახლა მაგას? შეუზრდელო და უნამუსო შენ. კარგი, ჰა, ახლა მე მაკადრე, მაკადრე ხო, მაგრამ ამ კაბელის მეორე მხარეს როგორ უბედავ მაგას? ახლა მე რო ავდგე და მაგშენი ამის ავხორცული მითითებების მიხედვით რომ ვიმოქმედო, იმ კომპანიასთან უხერხული არ იქნება ახლა? რომელიც ამ კაბელის მეორე ბოლოშია ხო?
მათ მეგობრობის კაბელი გამოგვიწოდეს. Და მე მაგ აუზნეობით უპასუხო ეხა, სერგო? აა. მიხვდი როგორც უნდა გავაკეთო. Ავდგები და მეც ჩემი ხელისუფლების მსგავსად პარტნიორი კომპანიების კუთხეს გავაკეთებ და იქ შევინახავ ამ კაბელს. Ხო რა იყო ეხა მე რა არც საქართველოს იღებენ ნატოში, მაგრამ ხომ ყველა კუთხეში გვაქვს ნატოს კუთხე გახსნილი, იმედით რომ ოდესღაც კარს გაგვიღებენ. Ხო და მეც ავდგები და გავაკეთებ პარტნიორთა კუთხეს და ამ კაბელსაც სხვა იმ დანარჩენი კომპანიების სიმბოლოების გვერდზე დავდებ, რომლებსაც რეკლამა არ მოაქვთ ჩვენთან, ხო? და არ თანამშრომლობ. დიახაც ზუსტად ასე მოიქცევი. ზეზოლის რა მოგახსენოთ, მაგრამ ზეგონიერი და თანაც ზიარცება მგონი მართლაც სხვა. ჩემო სილკნედო, ჩემო კარგო, რა გვინდა ტაში? ამიერიდან შენი კაბელი მექნება კუთხეში. ახლა ბების ეთერში რეკლამის წინის მიღების დრო. რეკლამის წინი ჩვენს ეთერში. მიდი მაღალ, მიდი მალე და უყენე ჩვენს წერს თვალი. 80 ბოსსაც გაისტუმრებს, 80 ბოსსაც გაისტუმრებს ეს სიმინდის მოსავალი. პაწაწინათეს ჩააგდებ და ეთანიც ხომა მოდის. ახალი სიმინდი, როცა ქშია ზაქარია, ხმელი ჭადიც ეთანია. ცვირფასო ტელეკომპანია მაესტროს მიერ შეწოლირებულო კომპანიებო. ბოლოს და ბოლოს მოუღოთ ბოლო ამ სიმართლისა და ობიექტურობის მოყარული ზემწოლიარე ტელევიზიის პარბაშს. დავდგეთ ერთად, გავთავისუფლეთ მათი დემოკრატიული კლანჭებისგან და ისევ ჩვენი ერთმორწმუნე ნაციონალური მთავრობა ვარჩიოთ. კომპანია სილკნედი, ყველაფერი კავშირშია, ობუთ მაღალთან. ვინ და რანივათ ჩვენ ქართველები? თავრობისგან შევიწროებული ხალხი? არავით არ შემთხვევაში. რთულ რეგიონში მცხოვრები ერი, რომელიც გარემო პირობების და უკეთურების გამო ვერ ცხოვრობს ლაღად. არა, არც ეგენი ვარ. არა, მოდი აღარ გაწანებთ. აგერ ინგლისის სამეფო ქორწილის შესახებ მოვისმინოთ ცოტაოდენი ინფორმაცია და თქვენც ადვილად მიხვდებით თუ რანი ვართ და რას წარმოვადგენთ. საუკუნის ქორწილი ჯერ არ შემდგარა, თუმცა ტაბლოიდები უკვე ქეით მიდლტონის უფლებებზე ალაპარაკდნენ. ათი რამ, რაც უელსის პრინცესას გათხოვების შემდეგ ეკრძალება. პრინცესას ეკრძალება, ხმის მიცემა, ოფიციალურ სახელმწიფო თანამდებობებზე საკუთარი კანდიდატურის წამოყენება, არაოფიციალურ დოკუმენტებზე ხელის მოწერა, სადაო საქციელის ჩადენა, მუშაობა, საკუთარი გემოვნებით აქსესუარების არჩევა, მოლუსკების ჭამა ვახშმის დასრულება, მონოპოლიის თამაში, შვიდი ცხოვრება. მიხვდით ალბათ ხომ? დიახ, ჩვენ ყველანი პრინცესები, ოღონდ გაცილებით უფრო დემოკრატიული პრინცესები ვართ, რადგან არჩევნებში მონაწილეობის უფლება გვაქვს შენარჩუნებული. მართალია მონაწილეობა ოდენ სიმბოლურია, მაგრამ მაინც ხომ გვაქვს? აი მაგალითად, ჩვენ პრინცესებს ხმის მიცემის უფლება კი გვაქვს, მაგრამ უფლება არ გვაქვს, რომ ჩვენი დედამთილების, ანუ ნაციონალი ქალების ნების წინააღმდეგ მივცეთ ხმა. სხვათა შორის ჩვენ იმდენად დემოკრატიულები ვართ, რომ იმის შიშით შემთხვევით ვახშამი დროზე ადრე არ შემოგვემთავროს, აგერ უკვე რამდენი ხანია, რაც ვახშამს საერთოდ არ მივირთმევთ, ხო? კიდევ რა ვთქვა, არ ვიცი. რი დაგიმკიცოთ, რომ ჩვენ უფრო დემოკრატიულები ვართ, ა? მაგალითად, მონოპოლიის თამაში საერთოდ არ გვეკრძალება, მაგრამ მაინც არ თამაშობთ, იმიტომ რომ ვიცით, მაგ თამაში PSP-ს, AVERS და საქართველოს ლატარიის კომპანიას ვერასოდეს მოუგებთ. ჩვენი პოლიტიკური თავისუფლებაც უფრო მაღალია. ჩვენ ნებისმიერი პოლიტიკური თანამდებობის დაკავება შეგვიძლია, დიახ, რაც თქვენ სულს და გულს მოესურება. გინდ პარლამენტის წინ მარცხენა მხარეს მდგარი პოლიტ დემონსტრანტი იყავი და გინდა მარჯვენა მხარეს გინდა სოციალისტებინე თავის შენი პოლიტიკური შეხედულებების გამო და გინდა კუდს. ხო, რა ხარ რა გაგვაწუხებს ჩვენ ხალხს? აგერ ცხოვრობ თურმე, როგორც პრინცესები, თან ბევრ დასავლე პრინცესაზე გაცილებით უფრო უფლება მოსილნიც ვართ და რაღაცა შემოგვტირის ახლა ეს პირი გაურკვეველია ჩვენ. აა, ხო, გამახსენდა იმ ინგლისელ, ესე იგი, პრინცესას ქმარი ყავს დემოკრატი, ფულიანი პრინცი, ხო, და ამ უფლებების შეზღუდვის საკომპენსაციოდ მილიარდებს ახარჯებს თავის რჩეულს. ჩვენი ოჯახის უფროსი კიდე ხო, არ აღშავს ახლა. სამაგიეროდ ჩვენი უფრო მაღალია. ხო. არა იქურდოთ, არა მოიპაროთ სიმღერა. როდესაც სიმღერა სხვას ეკუთვნის, არ უნდა აიღოთ. ძნელია ხა ამის დაჯერება?
Armoi paros simgera amiteris garshemo kartveli musikosebi gaertianden da akhla ertoblevi koncertistvis emzadebian. Sagamos organizatori khelovan shemtsvoebota sazogadoeba. Da aris amaktsiis mizain da vin monatsileobs sagamos shamas Mari Kublashvilis gan shevitqot romelis pirdapir etershi gvertoba Mari Kisme. Ხედან კონკრეტულ სიმღერას თუ ჩანაწერს ვერავინ მოიპარავს. საქართველოს ხელოვან შემსრულებელთა ასოციაცია კულტურის სამინისტროს და საქვატენტის მხარდაჭერით ახალი ინიციატივით გამოდის. Da, ai, როგორც იქნა ქართველმა მომღერლებმა და მუსიკოსებმაც გადაწყვიტეს მოინანიონ საკუთარი სოთები და არიქურდო. Ხო და აქციაც გამართეს. აქციაზე შეკრებილებს ერთი მომღერალი მოუწოდებდა ძირს ქურდობა, გაუმარჯოს პატიოსნებას და საკუთარ რეპერტუარს. Am rus David Gomartelmas Agmarta Hairshi Helebi da Usep Maisuri Amoichacha da Alejandro Sansi Singerbi chamoutsvida. Sheiqades momghelema da daapires datos gaqitsqa. Gomartelma kide utkhra, vins utsotveli khat pirveli kva iman mesroleto. Khoda pirveli aguri lasha chartishvilma esrola. Tan daaqola gadadges tirani saakashvilio, magram samtsokharot momghelema lashas opasuges ak khodot momghelebi var da tan utsotbebs vinaniebs chen vis nakargvi kharo, khoda? Aktsias daatobebines arasportuli saktsielis gamo. Gomartelas ki tsodvebis sheundes da zirs daqrili simgherebis akrepashits miegman. Chaimukhla qvelam da datos simgherebs krebde. Khoda dato rom tsamodga da irgliv mtvali moavlo are maris. Kholot tvitonas skamze mtsoli are mamakatsiga darchenili qvde. Pirjvari gadaisakha da sakhshi tsavida. Dreis amasikit Vinski Khajapur shechams qvelas etsodineba rom es mkholot kartuli kertsi. Dar გისწრდება თუ არა ქართული ხაჭაპური როგორც ქვეყნის ტრადიციული კერძი სოფლის მეურნეობის უწყება ქართული პროდუქტების დასაცავად კანონში ცვლილებებზე მუშაობს. Ministri აცხადებს რომ უახლოეს მომავალში ქართული ღვინის მსგავსად სხვა ზღვარგარეთ ხაჭაპურის ავტორიზაცია უნდა მოხდეს. Მუშ, აი ეგრე, პირსისხლიანო რუსეთო, გადედოთ ბაირამ დუდუქში. Მიდით ახლა და წაგვართვით, აბა. Ქაჭაპური, კინზმარაული, ხინკალი, ჩურჩკელი. ეს ყველაფერი ჩვენია. Ჯერ სათხართ აფხაზეთს და უსეთს რომ დავაპატენტებთ მერე ნახავთ რა ქვეყანა ვიქნები. Მოდით ხალხო ვიმსჯელოთ აი ხა რა გვაქვს ესეთი ღირებული რომელიც აუცილებლად საჭიროებს დაპატანტება დაცვას ხო? ქართულ ნაგას ვეღარ დავიცავთ რადგან რუსებმა მიითვისეს. Სამაგიეროდ შეგვიძლია დავიცვათ ქართული სირაქლემა და მარტორქა. Აუცილებელია დავაპატენტოთ ქართული პოლიციის და განათლების რეფორმები რადგან ჩვენს ჩtildeოელ მეზობელს ხარბად უჭირავს ამ რეფორმებზე თვალი და შესაძლებელია ესეც აგვარდა. Ქართული ქორწილი და დამკვრელების გინებაც დასაცავია. Სადღერძელო და საპრეზიდენტო არჩევნებიც დავაპატენტოთ. ო, კიდევ რა. აი სტალინის დედაცო რომ ამბობენ, ეს ხოლოდ ქართული ხატოვანი ფრაზაა და ესეც უნდა დავაპატენტოთ. ვინც ლო სხვა ერებმა არ გაიმეორო, ხო? და არ წაგმართ. Და ბოლოს პირადად მე მოვითხომ რომ მაღალი კაცი და ჩურჩხელა დაპატენტდეს. Დიდი შანსია ეს ორი ეროვნული განძი ამერიკა მაღიაროს როგორც ამერიკული მაღალი და კალიფორნიული ჩურჩხელა. Და 2013 წლის მერე თვითონ დააპატენტოს. Ასე რომ თუ გვინდა რომ ჩვენ დაგვჭეს ეს ეროვნული განძები, აუცილებლად უნდა დავაპატენტოთ. აუცილებლად. ჩვენი მეგობარი ბატონი დონალდ ტრამპი მსოფლიოს მეგავარსგვავს რობერტ დენიროს გაუნაწყენ. Donald Trump-ი რობერტ დენიროს გაუნაწყენდა ამერიკელ მულტიმილიონერს წარმოეწონა რომ ჰოლივუდის მსახიობმა ბარაკ ობამას მხარი დაუჭირა და განაცხადა რომ ობამა ნამდვილად შტატებში დაბადებული. ცნობილია რომ დონალდ ტრამპი რომელიც მომავალ საპრეზიდენტო არჩევნებში საკუთარი კანდიდატურის სამოყანებას აპირებს აცხადებს რომ თეთრი სახლის ახლანდელმა ლიდერმა პრეზიდენტის პოსტი უკანონოდ დაიკავა რადგანაც ის შეერთებულ შტატებში არ დაბადებულა. რა? დენირომ ობამას დაუჭირა მხარი? ფუ ეგ უნიჭოა. როგორ დაუჭირა ობამას მხარი, ა? Როცა ობამას სააკაშვილი არ ეპიტნავე მაგ დროს. დონალდი კი რესპუბლიკელია და მაღალი კაცის კარგი მეგობარი. მოუწოდებ რუსთავს და იმეც არასოდეს გაუშვა დენიროს მონაწილეობით ფილმები. Და ისა მოიძიონ ისეთი მასალები, სადაც დენირო ცუდად იქცევა, ქალებს აუპატიურებს თრება, ხახს ცემს. მოკლედ მოიძიონ ყველა ის სიბინძურე, რაც დენიროს მიჩქმალული აქვს. ხალხო, რობერტ დენირო რუსეთის აგენტი. პუტინს ხავს შეგზავნილი ჰოლივუდში და ათამაშებს ისა კარგ როლებს, რომ საიდუმლო ინფორმაციები მოიპოვოს. Sinamduli mashin. Sinamdulishi zalyan unicho da u perspektivo msakhiobi. Ai kho margjerat ekhla, rat Denirozev tki, kho? Ratkma unda argjerat. Aba es qolaperi kurieridan an kronikidan gagegot, kho da ijerevdi. Ratkma unda da ijerevdi. Kho da, nu da kargav drose. Gadartet sva arkhebze da gaiget simartle svazia adre. Mzime dgeshia chavarnili betkruli ruseti. Ახედან ჩვენს მერ საერთაშორისო ფორუმებზე უხერხულ მდგომარეობაში ჩაყენება მხოლოდ დააჩოქა და დააძაბუნა ეს ვითომ ძლიერი იმპერია და ახლა კიდევ აფხაზმა მაღალჩინოსნებმა გაანწარეს მაგათი საგარეო საქმეთა მინისტრი.
Finali შემდეგ სოხუმი რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი კოკოიტან სტუმრობის შემდეგ კიდევ ერთ ოკუპირებულ ტერიტორიაზე ჩავიდა. Თუმცა იქ რუს დიპლომატს სავარაუდოდ საკმაოდ დაძაბული მოლაპარაკებები ელოდება. სოხუმსა და მოსკოვს შორის ორი გადაუჭრელი პრობლემა დგას, რომელიც ერთი წელია უკვე ორ მხრივი დავის საგანია. ლავროს ოკუპირებულ აფხაზეთში ორდენი არ მიუღია. ჯილდოებსა და კომენტარებს ის დღეს თავად არიგებდა. Ai amașia soret ce ni se zlie. Soret amit omul da dau șalot ce ni s-ahem zipo. Cu la perivi gonotrom, da mu uki debeli abhazati, da mu uki debeli schinuali condes. Iulia negre, exact ca li rusebi, da sanam, cu la da mu uki debeli region și ceaulin, da ihlebian, da zabundebian. Tamere izulebul nicnebian rom, cu la gansati taud dari gone, ca ordene bida. Am pornit ganiavo sakutari liton. Ahla autgeta, harbeciani, cartole bida sahlebuli svaneti davgargo. Harbeciian de facto Swantis prezidents. Atare da momțul ordens ecla rogor gacle, cadreben da rogor dacide. Atkebien da did ordens gaaketeben. Mere tankebistus skina gan darcheba da soret magdros gaubedurdebie. Chuan soret mashin shemesavit khvlebit da isa shurdulebit da sabolot mouqeb bolos mag pirsisxlian imperias. Vish la kargia ro chuan gamchriakhebi var da egeni kide lavroveb. Ახლა კი გამჭრიახი პოლიტიკოსების ენაკვიმატი ფრაზების მოსმენას გთავაზობთ. იცინიან და იცინიან პოლიტიკოსები. მეხუთე ადგილი. მეხუთე ადგილს იკავებს პატრიოტი ქრისტიან-დემოკრატი გიორგი თარგამაძე. გიორგის რომ კითხო, ჩვენი ქვეყნიდან აფხაზეთის მოგლეჯვა და იქ სხვა ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრების მისვლა-მოსვლა ჩვენს წარმატებულ ქვეყანას ვერაფერსაც ვერ დააკლებს. ვერა. Რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ჩადის ფაქტობრივად თავისი სამხედრო გარნიზონის მოსანახულებლად. სხვა მხრივ, რაიმე საერთაშორისო ეფექტი, რა თქმა უნდა, ასეთ ვიზიტებს არ აქვს. მეოთხე ადგილი. მეოთხე ადგილს იკავებს ჩვენი განათლების მინისტრი დიმიტრი შაშკინი. Dimas azrit, kerzo skolebis direktorebistvis qelidan sisxlis tsova aris imis dasturi rom skolebs mtavrobis khridan qolanairi dakhmareba akt. Sakartvelos mtavroba aketas qolapers imisatvis ro kerzo skolebs konde shesazlebloba ganvitarebis. Mesame adgili. Mesame adgils ikaveb chveni rubrikis mudmivi stumari Ako Minashvili. Ჩვენ და აკო საქართველოში ერთი და იგივე საზოგადოებას ვუყურებთ, მაგრამ ჩვენგან განსხვავებით აკო ამ საზოგადოებაში უფრო მეტ რაღაცას ხედავს ვიდრე ჩვენ. სამართლიანობის განცდა ამ სახელმწიფოში არის და ეს საზოგადოება ყველაზე კარგად. მეორე ადგილი. მეორე ადგილს იკავებს სიმინდის უხვი მოსავლი დაიმედებული ქართველი გლეხკაცი. ეხ გლეხკაცო, აგერა და ხვალაო. აბერტის შემოდგომაზე გნახავ რა სიტყვი. შენახვის პრობლემა არ მექნება, მოწეული პროდუქციის გასაღების შიში არ მექნება, რაც მთავარია. და რა თქმა უნდა, არს დავიჩაგრებ. პირველი ადგილი. და პირველ ადგილს იკავებს ქართველი სტუდენტი. Is Siriașia, mașii roți, ești ca naibă bombe, magram, mainz bednieria, da, martalița. Siriașii bombi an mocuteba an arada, a kideu, helgeț, vera prizdi debit, vera sde. Ce da, carga, da, am tot am tot așa scare, tvar, se igna fac alhamra, se înjuni, vrei? Ეს გახლავთ გადაცემა ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. თუ მიიღებთ სხვა აბებს,